ძალიან ლამაზი ლანდშაფტია და უაღრესად საჭირო არის რეგიონისთვის, ტურიზმის განვითარებისთვის, ტურისტისთვის სანახაობა, არაჩვეულებრივი ეს ფრინველები და ეს რაღაცეები. კი, შეინიშნება წყლის ნაკლებობა. ჩვენ ამაზე გვქონდა ერთხელ აღნიშნა ამასთან დაკავშირებით და შესაბამისი სამსახურები უკვე დაინტერესებული არიან ამ პრობლემით, იმიტომ რომ ახალქალაქშიც მოხდა ესეთი რაღაცა, რომ თევზი გაიხოცა ტბებში, ზოგადად ტბებში არის პრობლემა. დამბების შეკეთება დაგეგმილი არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამას უფრო ღრმად უნდა შესწავლო და დამბების შეკეთება ვერ უშველის მარტო ამას, იმიტომ რომ რაღაც ჟანგბადის უკმარისობა შეინიშნება და ამიტომ დაიხოცა ეს თევზი, ასე იძახიან და მეცნიერულ დონეზეა შესასწავლი და ამასთან კონკრეტული დასკვნების გაკეთებიდან თავს შევიკავებ.